ოთხშაბათს 21 საათზე. ვაიმე, ვინ მოვიდა ეგ? თავისუფლად და თავმად ვერ მოიქცევით ახლა თქვენ თავი. აი კაცი, კაცი. აი რამდენი ქალი გყოფთ თვითონ ჩემ ცხოვრებაში? ამ რუსის გოგომ ეს შემომხედა. ვიწას ვწიგრ მეშკურე. სომხეთს ხო ვაჯობობ? რა? აი რუსეთს ხო ვაჯობობ? რუსეთს ვერ მოვიგე? ვერც რუსეთს? შენ ხო ხარ კარგად? წართელი ხო ხარ? შენ იყავი კაი ერთი ენერგიის დედაც. რა უთხრა? ისა რა ქვია, ნიუშიბლის უთხარი, აი და ამ შემოტრიალებაში დავიწყდა უკვე რა უნდა ეთქვა და გადავედით ნახევარფინალში. ჩვენ სამშობლოს გაუმარჯოს! ბინა 18 მხოლოდ GDS-ზე.